დილამ მშვიდობისა, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. როგორ ხართ? ტუჩები. გამიშრა, დავლიოთ წყალი. მანამდე დაგელოდებით თქვენ სანამ შემომიერთებით. ბევრ წყალს ვერ სვავ, როცა არ ჭამ. ბავშვი მიუყვანე სკოლაში და ეხა აქედან გიერთდებით. მიუხედავად იმისა, რომ გუშინ არაფერი მიჭამია და დღესაც არაფერი მიჭამია, დილით ავდექი ძალიან ჩვეულებრივად. ოდნავ სწრაფად მომივიდა ადგომა და ცოტა თავბრუ დამეხვა, მაგრამ ეგ არაფერი. ენერგიაზე ვარ. მოგესალმებით, შემომიერთდნენ. და გუშინ კიდე მომაწოდეს ინფორმაციები, რომ როდესაც ადამიანი, ესე იგი, შიმშილობს და შიმშილობის პერიოდშია, ესე იგი, აუცილებლად უნდა გამორიცხოს ყავის სმა, იმიტომ რომ ყავა გამოდევნის ორგანიზმიდან წყალს. წყალი აუცილებელი ამ შემთხვევაში ორგანიზმისთვის, რომ შეინარჩუნოს წყალი. და არც ჩაი არის რეკომენდირებული შიმშილის დროს, მხოლოდ წყალი. ყველაზე კარგ შემთხვევაში წყაროს წყალი. ანუ raw water. Raw water, ესე ძახიან ხოლმე ამერიკელები. ყოველ შემთხვევაში, მეგობრებო, მინდა გითხრათ, სიმპტომები არის ესეთი. გუშინ, როდესაც დაღამდა უკვე და ვიძინებდით, ცოტა ოდნავ მქონდა შიმშილის შეგრძნება, ოდნავ. არ იყო ეს დისკომფორტს არ მიქმნიდა, იმიტომ რომ ხა რა თქმა უნდა, როდესაც ხვები ჭამენ შენს გვერდით და შენ არ ჭამ, აქ ცოტა დისკომფორტი გექმნება იმ მხრივ, რომ მიჩოულია გონება, რომ შენც უნდა ჭამო ახლა. მაგრამ როდესაც უკვე გადაწყვეტილი აქვს შენს აზრს, გონებას, ის რომ შენ ახლა შიმშილობ და ეს გათვითცნობიერებული აქვს, ამ შემთხვევაში ძალიან უადვილდება ამის გადატანა. როდესაც დავწექი გუშინ, მქონდა ესეთი შეგრძნება მუცლის არეში, რომ იქ რაღაცები ხდება. მაგალითად რა, სადღაცა რაღაც ადგილზე ამტკივდა, თითქოს აი კუნთი რო გაგეწელება, ესე ამტკივდა, ის დავიმასაჟე ის ადგილი, გაიარა ამტკივილმა. შემდეგ ესეთი შეგრძნება მქონდა, რომ ჰაერი აღარ მყოფნის და სუნთქვითი ვარჯიშებით, ანუ ჩვეულებრივად სუნთქვით მივაწოდე ჟანგბადი ორგანიზმს, ისე რომ პანიკაში არ ჩავარდი და ამან გაიარა, სპაზმა იყო, რაღაც სპაზმა იყო, გაიარა სპაზმამ და მომეხსნა ყველაფერი. ეს არ გაგრძელდა დიდი ხანი, დაახლოებით ალბათ ესე 5-10 წუთი გაგრძელდა, რაც დავიმასაჟე ადგილები, სადაც ვთქვათ ტკივილი ვიგრძენი, სადაც ტკივილი მქონდა, იქ ვიმასაჟებდი და მოითხოვს ორგანიზმი მაგალითად რას. თუ კი სადმე რაღაცა არის აცდენილი შენს ორგანიზმში, ხო? აი მაგალითად შენი ძვლები არის დეფორმირებული, თუნდაც ზურგის არეში, თუნდაც მენჯის არეში, ხო? კარნახობს ინტუიციურად, ხვდები რა უნდა გააკეთო, რა მოძრაობა უნდა გააკეთო, რომ ეს ადგილები ისევ ჩასვა. ამას ვერ ახერხებ და ვერ გკარნახობს ორგანიზმი, როდესაც შენი კუჭი არის სავსე. და საერთოდაც ისედაც რა, შენს ორგანიზმს არ აკვირდები, შენ ვერ გაიგებ რა გჭირს. ამიტომ დაგჭირდება ხან ეს ოსტეოპათთან მისვლა, ხან მასაჟისტთან, ხან იმასთან, ხან იმასთან და მოკლედ შენს სხეულს გარეთ ხარ რა, ვერ იგებს შენს სხეულს რა უნდა. მაგრამ როდესაც აი ხო გეუბნებით, შიმშილის დროს უფრო უკეთესად გესმის შენი ორგანიზმის სად რა უნდა აკეთო. შენი ორგანიზმის კურნალი შენ თვითონ ხდები. დღეს ახლა მაგალითად მოძრაობ ჩვეულებრივად, ქადა ვიყიდე ბავშვისთვის და გუშინ თხოვა ქადა და ისეთი მაგარი სუნი აქვს, რომ აქამდე უკვე 2 წალი ქადა მექნებოდა შეჭმული, მიყვარს ქადამეც. ხო და სუნი, რომელიც მიძახის რომ ჭამე, გონებაში არის უკვე ის მყარად გააზრებული, რომ მე
იმისთვისაც კი არ შემშილობ რომ გავხდე მეგობრებო, არა, ეს აი სწორედ გაიგეთ რა, ბევრი შემშილობს იმისთვის რომ გახდეს. მე არ შემშილობ იმისთვის რომ გავხდე, მე შემშილობ იმისთვის რომ ვინც კი მე ჯადოს მიკეთებს და ახლა დღესაც კი გავიგე თურმე პატრიარქს ადრე გამოუცხადებია, სანამ აი დაახლოებით სანამ დადიოდა და ლაპარაკი შეეძლო და ახალი დაყენებული იყო თუ არ ვწები, თოჯინების მოტანა თურმე ბავშთა სახლებისთვის უნდა გადავცეთო რა და ნახეთ, ამაზე მე მოგიყვებით, მაგრამ მე ახლა გავაგზავნოთ ის შიმშილზე. თუ ვინმე ჯადო გაუკეთებია შენთვის და თუ ვინმე ცდილობს რომ ჯადო გააკეთოს შენზე, შენი მიმართულებით და ეს კეთდება, აი თქვენ წარმოიდგინეთ რომ დარწმუნებულიყავით 100%-ით ეს რომ არ კეთდებოდეს ადამიანს ექნებოდა ისეთი მაგარი ცხოვრება დღეს საქართველოში რა, რომ საქართველოზე უფრო კარგად ვერავინ არ იქნებოდა, დამერწმუნეთ რა. ზუსტად სკოლაში რომ მივიყვანე ბავშვი, იქ მომიყვა ერთ-ერთმა ადამიანმა რა, რომ ესე იგი მოითხოვესო, ჩემი ხელით შავაგდეო ჯერ ის ქვებიო და რა გავაკეთეო ესო, მე ადრის მქონდაო მოსმენილიო ეზოთერიკისგანო რომ ეს არ არის კარგიო და რაღაც გავუტარეო მაშინო, იმიტომ რომ მეგონა რომ ის იყო რა რაღაცა მართმადიდებლების მტერიო, მაგრამ ეხლა რაც უფრო ვერკვევი ამ საკითხში, უფრო და უფრო მესმის ეს ყველაფერიო და ჩვენი ხელით შეგვაწირინეს თავი. წარმოიდგინეთ, ქრისტეს არ უთქოს რომ შეწირეთ თქვენი თავი ეკლესიის მშენებლობებს, არ უთქოს ეს. ჩვენი ხელით შეგვაწირინეს, ან დედაჩემის ხელით შეაწირინეს თავისი თავის და თავისი შვილების თავის ეკლესიის მშენებლობას. იქ ჩაგაყოლეს. ეხლა გავანებოთ მაგას თავი, მივადგეთ თოჯინებს. ვისაც გახსოთ მეგობრებო, ეს ამბავი რომ გაცხადდა ისიც ესე ქვეყნის მასშტაბით, რომ თოჯინები, ვისაც სახში რამე ქონდა ხელნაკეთი, მიეტანა. იმიტომ რომ ხელნაკეთი იყო, ჩვენ მივიტანეთო, მაშინ თოჯინები სადიშოვებოდაო, სადღაცა რაღაცა ვიყიდეთო და მივიტანეთ თოჯინებიო რა, სათამაშო თოჯინები და არ მიიღესო, იმიტომ რომ იმათ ხელნაკეთი თოჯინები უნდათო. ხელნაკეთი თოჯინებით თქვენ იცით რა ჯადოებს აკეთებენ? ხო და ვიღაცისგან გავიგეო, გამოვიდა ხმა, რომ ეს თოჯინები არსად არ წაუღიათ, იმ ერთ ოთახში აქვთ დღესაც. რას აკეთებენ ნეტა ამ თოჯინებით? ხალხო, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რამხელა დონის მჩხიბავობები მიდის საპატრიარქოში შემძვრალი რეპტილოიდებისგან რა. თქვენ ამას ვერ წარმოიდგენთ. ამიტომ მე ყველას ვურჩევ, ვისაც თავის დახსნა უნდა იმ მჩხიბავთა ხელიდან, ხომ? ნებისმიერი შიმშილი, ერთდღიანი, ორდღიანი, სამდღიანი, ერთკვირიანი, 40-დღიანი ანგრევს. მე რატო აკეთებ ახლა 40-დღიანს და რატო მინდა 40-დღიანი შიმშილი, იცით? ალბათ მოგიხსენებათ, რომ მე პირდაპირი მხილებელი ვარ, მე მაგათი და მაგ რეპტილოიდებისა, პირდაპირ სატანას შევეტაკე და მაგათი მიზანი არის, რომ მე მომიშორონ თავიდან. ამას ვერ აკეთებენ ფიზიკურად, იმიტომ რომ ფიზიკურში გამოჩდება და მე მართალი ყოფილა, ის გოგო ხალხი იტყვის. ამიტომ ამას აკეთებენ დაფარული გზებით და ნებისმიერი ჯადო, რაც კი არსებულა, მომაკვდინებელი ჯადო არის ჩემზე გაკეთებული რა. იცოდეთ, ეს ჯადო, ყველა ჯადო, ხო? ამ ყველა ჯადოს ღმერთი უკან დაუბრუნებს, იმიტომ რომ მე მაძლევს ღმერთი მის ძალას, რომ ჩემი შიმშილით მათი ჯადოები დავამსხვრიო. გესმით? მე ამის ძალას ღმერთი მაძლევს. ეს ჩემი ძალებიდან არ ხდება მეგობრებო, ესეთი რაღაცეები. აქედან გამომდინარე, ყველას გირჩევთ, ვისაც თავის დახსნა გსურთ. იცი რა დროს მოხდა ჩემი თავის დახსნა? ჩემი თავის დახსნა მოხდა მაშინ, ვიგრძენი კიდევაც ფიზიკურად. დედაჩემა ხომ თავისი ხელით დამარხა ეკლესიაში, ხო? ამ ქვაზე დააწერა ჩემი სახელი და გვარი, ჩააგდო იქ საძირკველში და დამარხა. ვიყავი აბსოლუტური მონა, დატყვევებული. როგორც კი არ ვიცი რა ძალებმა უკარნახეს დედაჩემა და არ ვიცი რამ გააკეთებინა ეს, დედაჩემა, როდესაც გერმანიაში ვიყავი, აიღო ჩემი მაისური, რომელიც გამომაგზავნინა მე გერმანიიდან, ჩემი ნაცვამი მაისური, წაიღო
მეტეხის ტაძარში რაფაელთან, მამა რაფაელი გარდაიცვალა ახლა და მამა რაფაელს თავისივე ხელით აახსნევინა ჯადო, რომელიც ჰქონდა გაკეთებული მე. როგორც კი ეს მოხდა, იმ წუთშივე, იმ დილასვე ვიგრძენი მე ეს, მიუხედავად იმისა, რომ არ ვიცოდი ახლა რომელ დღეს მიდის დედაჩემი მამა რაფაელთან. და მოყოლილებიდან აღმოჩნდა, რომ ესე იგი, იმ დღეს, როდესაც მე გამეღვიძა სიხარულით, რაღაცა საოცარ ქვეყანაში გავიღვიძე, ეს შემშეგრძნებებში რა, თუ მანამდე ყოველ დილით ტკივილით ვიღვიძებდი და რაღაც ზურგი მტკიოდა და ის მტკიოდა და იქ, ამ დილით, როდესაც აი ეს ახსნა მოხდა, გავიღვიძე როგორ იცით, სიხარულით, რაღაცა საოცარი სიხარული მქონდა. იმედი, აი თქვენ ფერადი იყო სამყარო რა. და ამის მერე იწყება ძალიან ბევრი რამე ჩემს ცხოვრებაში, რომელიც აი პირდაპირ მერე მეუბნება, რომ ეხლა წადი საქართველოში. საქართველოში მოვდივარ მე, იმიტომ რომ გამოცხადებაში მქონდა ხალხო, მოდის ქალი ჩემთან და მოაქვს წმინდა ნინოს ჯვარი. გადმომცემს ამ წმინდა ნინოს ჯვარს და თვითონ წავა. და ის სადარდებელი, რაც მე იმ დროს ქონდა, ის მომეხსნება. გესმით? აი ძალიან საინტერესოა რა. ამის მერე ხდება ეს ყველაფერი. ამ ჯადოს ახსნის შემდეგ ხდება ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, მეგობრებო, ნებისმიერ ჯადოს მოხსნის თქვენი შიმშილი, თუ თქვენ გადაწყვიტავთ, რომ გინდათ ქრისტეს გამო იშიმშილოთ, რა. თუ თქვენ ქრისტეს სახელით იშიმშილებთ და არა იმის გამო, რომ აი ხლა მე გახდომა მინდა და გავხდები და რა კარგი იქნება გახდომა, თან ვიშიმშილებ, თან გახდომაში ჩამეთვება, თან გამოვჯამრთელები, მაგაზი არა, მეგობრებო, თქვენ უნდა იფიქროთ ერთ რამეზე რა. თქვენ მარხულობთ ქრისტესთვის, ქრისტეს ემსგავსებით. აი ეს უნდა იფიქროთ მხოლოდ. თუ თქვენ ამას იზავთ, ნებისმიერი ჯადო, რაც მათ გააკეთეს, თუნდაც იმ თოჯინებზე, რომელიც ოთახში აქვთ დღემდე შენახული, თუნდაც ნებისმიერ ქვაზე, რაც გაგაკეთებინეს თქვენივე ხელით, დაიმსხრევა, ხო, დაიმსხრევა და მათი, ვინც ეს გააკეთა, ხო, ყველანი გადაიმსხრევიან წელში. დაიმსხრევიან, სუმთლიანად დაიმსხრევიან რა. სისტემას დაამსხროთ კი არა, სისტემას დედას უტირებთ მარტო თქვენი შიმშილით. მარტო იმით, რომ თქვენ შეუერთებით იესო ქრისტეს რა. მე ვინც გამომყვა ახლა და ჩემთან ერთად ვინც შიმშილი დაიწყო, დარწმუნებული იყავით იმაში, რომ 100%-ით არის ქრისტეს მებრძოლი რა. 100%-იანი ქრისტეს ჭეშმარიტი მებრძოლია. იცით რა არის, მეგობრებო? ვიღაცები შემეჯახნენ და ვიღაცებს ვგონი ვარ მე ეკლესიის მტერი. პირდაპირ გეტყვით შემი სიტყვებით რა, ეკლესიის მტერი კი არ ვარ. ეკლესიის პირდაპირი მებრძოლი ვარ, რომ ეკლესიაში დამყარდეს ის, რაც უნდა იყოს ეკლესიაში რა. ჭეშმარიტება, ღვთაება და ღმერთი იყოს ეკლესიაში და არა რეპტილოიდები და გველები და გველაძუები და ჯოჯოები. გესმით? ღმერთი შევუშვათ ისევ ეკლესიაში. ღმერთის ადგილია ეკლესია. და ჯოჯოები, გველები, რეპტილოიდები მოწყდნენ იქიდან. აი ამისთვის ვიბრძვი მე და ეკლესიას კი არ ვებრძვი. ეკლესიაში შემძრა რეპტილოიდებს ვებრძვი მე. თუ თქვენ ამის არ გჯერათ, ღმერთმა გაგიცხადოთ თქვენ ნათლი. იცით რას მიყვება ერთი ქალბატონი, რომელიც ჩემში ეჭვიეპარებოდა, რომელსაც ჩემში ეჭვიეპარებოდა და აი მამაოს ნებართვის გარეშე არაფერს არ აკეთებდა? თვითონვე ეხსნება თვალი, სადაც ხედავს მამაო მისის ბოროტულს აქციერებს. ეხსნება ეს თვალი, გესმით? არაფერი არ დამიძალებია ამ ქალბატონისთვის, თვითონვე ხედავს ყველაფერს. და აი როგორ თვალნათლივ ხედავს, იცით, ყველაფერს? რაღაცა აი მაგალითად დაპირება რო ქონდა ამ ადამიანს ამასთან და მზაკრულად რო გადაუთქვას, რომ არა მე ეხლა ესე არ გავაკეთებ, იმიტომ რომ მე უფრო კარგი რაღაც გამომიშ. მამაოსგან, გესმით, რომელზეც ენდობოდა, რომელზეც
ამ ყველაფერს თქვენს გაგიმხელთ, მეგობრებო, ღმერთი რა. ნებისმიერ თქვენგანს, ვისაც ჩემში ეჭვიეპარება, ღმერთი გაგიმხელთ თქვენ. რა არის სამართალი? ვინ არის მართალი და ვინ არის რეპტილოიდი და სატანა? გაგიმხელთ ამას, ამაზე არ ვდარდობ მე. მე ვდარდობ ერთი იმაზე, რომ დრო იკარგება, რომ თქვენ ვეღარ იხსნით თქვენ სულებს. თქვენი სულების სახსნელად. ვარმე მალაპარაკებს მე ღმერთი რა. თორე რისთვის უნდა ვილაპარაკო და რისთვის უნდა ჩავიგდო თავი საფრთხეში ხალხი მეუბნება ჩვენს შვილებზე გადადიან ჩვენ თუ ვინმეს რამეზე პატრიარქს ვიტყვით ჩვენ შვილებს ეხებიანო ამიტომ ხალხი დაფარულში არის და დაფარულში მწერს იმის შიშით რომ თვითონ ვერ აკეთებენ ამას და რამე შვილები არ მყავს და ოჯახი არ მაქვს და თავი არ მაბია რომ მე არ შემეშინდეს მაგრამ იცით ვის იჩევს ღმერთი თავის რჩეულად, ვისაც თავი უკვე შიშების გარეთ აქვს გაყვანილი. ანუ ვინც შიშებ გარეთ არის, ვინც შიშებ მოშორებულია. აღარ აქვს შიშები და აღარ ტანჯავს შიშები რა. მერტვირა არის თავდადებულები რა, ვინც არიან თავდადებულები. გმირები. თქვენ რა სიტყვით, მეგობრებო, გაგიგიათ ესეთი რამე პატრიარქისგან, ეს უკვე უფროსებს ეცოდინებათ, იმიტომ რომ ქაბატონი ჩემზე უფროსია, რომელმაც მომიყვა ესეთი რაღაც, მაშინ იყო ახალგაზრდა. ანუ თოჯინებიც არიშოვებოდა ისეთ დროს გაცხადდა ამ ხელნაკეთ თოჯინებზე. ვუდუს თოჯინებს ეძახიან მაგას, რომელსაც ნემს თუ დაარჭობენ, იმასაც რაღაცა მოსდის. თუ იქ რაღაცა შეუკრავენ იმ ადამიანის სახელით, იმ ადამიანსაც რაღაცა მოსდის. გესმით? ამას აკეთებენ ჯადოქრები, მჩხიბავები, სატანები და ყველა სატანის მოციქულები. და აი ეს მოითხოვა პატრიარქმა თავისი პირით, რომ მოეტანათ თოჯინები, რომ ვითომ ბავშთა სახლში გადასანაწილებლად უნდოდათ. და დღესაც იმ ოთახში უდევთ თურმე თოჯინები. გესმით? და ჩვენ კიდე გვიკვირს, რატომ გვაქვს ხელფეხი შეკრული, რატომ ვერაფერს ვერ ვაკეთებთ ამ ოქროს ქვეყანაში? ამ ოქროსებურ ქვეყანაში რატომ გარბის ყველა? რატომ ტოვებს ამ ქვეყანას? ასეთ ოქროს ქვეყანას რატომ მოდიან სხვები და იყენებენ ამ ადგილებს და რატომ გარბიან ქართველები აქედან გარეთ და შემორბიან გარედან შიგნით სხვები? რატომ? არ დაგისვათ ეს კითხვა თქვენთვის? განა არ შეუძლია მილიონების მქონე საპატრიარქოს თუნდაც რომ ამ ქვეყანაში აყვავოს ეს ქვეყანა, პატარა ქვეყანა? არა, მილიარდელ პარლამენტარებს არ შეუძლიათ ამ ქვეყანის აყვავება? არა, მეგობრებო, აქ სხვა რაღაცასთან გვაქვს საკითხი, გმიდის გამიზნული გენოციდი. გამიზნული, კარგად დაგეგმილი გენოციდი, რომელსაც ხელს ვერ დაადებ, თუ არ ხარ ეზოთერიკაში გარკვეული, თუ არ ხარ განსწავლული მაგიაში, ჯადოქრობაში და თუ არ იცი, როგორი მავნე ხერხებით ცდილობენ ადამიანების გენოციდის მოწყობას. ვისაც ჯერას ჯერა, ვისაც არ ჯერა, ღმერთი გაუმხელს. ასე რომ გემშვიდობებით ახლა მე თქვენ გისურვებთ თავის დახსნას ამ ბოროტი ჯადოქრების ხელიდან. ჯადო ბაბაიაგა დააჯდა ამ დედამიწის ქვეყანას თავზე და ამ ბაბაიაგას იცი რას უზავთ? ო, თავისი კოშკით თუ ქოხით გავაფრენთ იქიდან საიდანაც მოვიდა, იქ საიდანაც მოვიდა. გისურვებთ მეგობრებო ჯანმრთელობას და ჯანმრთელად ყოფნას. ასე რომ გაკოცეთ. ამინ, ამენით, იესო ქრისტე.